მე ამ ორი დღის წინ შევთავაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრს წარმოადგინოს თავრობამ ბატონი კბილაშვილი თანამდებობიდან გასათავისუფლებლად. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ის არ ეთანხმება ადამიანის უფლებების უხეშ დამღვევის თავარი სადისის ბედუკაზის შეწყალებას, რომელსაც მე ეს კადრები გაყიდა და ვინც მიყიდა, მე პირადად ძალიან კარგად ვიცი. და პრემიერ-მინისტრი გამოვიდა თქვა, რომ ის ამას არ ეთანხმება და თუ ამას არ ეთანხმები, მაშინ უნდა წარმოადგინოთ მოსახსნათ ეს კაც და მე როგორც პრეზიდენტის უფლებამოსილი გამომდინარე ამ კაცს გავათავისუფლებ. თორე ისე გამოვა, რომ იმან შეიწყალა განთავისუფლება პასუხისგებლობისგან, ამა დაგმეს და მე ყველაფერი ჩაოლებროდ გაგზავნა. ვითომ არაფერი. ამიტომ კიდევ ერთხელ კატეგორიულად თხოვთ საქართველოს მთავრობას იმის გამო, რომ მთავარმა პროკურორმა დაარღვია სამართლის უზენაესობის მთავარი პრინციპები. დაუყოვნებლივ წარმოადგინონ მთავარი პროკურორი კონსტიტუციით და კანონით გამომდინარე უფლებამოსილების ფარგლებში გასათავისუფლებლად და მე ამ უშუალოდ დავყოლებ დღესვე. თუ ამას არ გააკეთებენ, ეს ნიშნავს, რომ მთელი ეს აღშფოთება, შეშფოთება იმის გაწყვეტილებით იყო სრული თვალთმაქცობა და ჩვენ საქმე გვაქვს ძალიან ბინძურ თამაშთან, რომლის ერთადერთი მიზანია ქართული საზოგადოების გასულელება და ცეცხლომაის შეყვარება. და მე ვფიქრობ, ქართული საზოგადოება ამას არ წარმოადგენს.